SCP Foundation. Secure, contain, protect. Objektis nomeri SCP-173. Objektis klasi Euclidi. Sashishroebis done zalian agresiuli. SCP-173 უნდა იმყოფებოდეს დაკეტილ სპეციალურ კონტეინერში მთელი დროის განმავლობაში. როცა ვინმე შედის SCP-173-ის საპროფილეში, ისინი არ უნდა იყვნენ სამზე ნაკლები. კარები უნდა დაიკედოს, როგორც კი ისინი შიგნით აღმოჩნდებიან. ორ მათგანს სულ უნდა ჰქონდეს ობიექტთან მხედველობითი კონტაქტი, მანამ სანამ ყველა მათგანი არ დატოვებს საგანს და კარი არ დაიკეტება. ობიექტი მოთავსებულია საგანში 1992 წელს, მისი წარმომავლობა უცნობია. SCP-173 შექმნილია ბეტონისა და არმატურისგან, ასევე ეტყობა კრაილონის ფირმის საღებავის კვალი. მოწითალო მოყავისფრო სითხე იატაკზე, ეს სისხლის და სხვა ორგანული ნარჩენების ნაზავია. ამ კონსისტენციის წარმომავლობა უცნობია. საგანი აუცილებელია გაიწმინდოს ორკვირაში ერთხელ. პერსონალი, რომელიც შედის საგანში, ვალდებულია ერთმანეთი გაართხილონ თვალის დახამხამებამდე. ობიექტს არ შეუძლია გადაადგილება მანამ სანამ უყურებენ. SCP-173 ცოცხალია და ძალიან საშიშია. Წიტყობინებიან ობიექტი თავდასხმის დროს მსხვერპს ტეხავს კისერს ან აღრჩობს მას. შემთხვევაში პერსონალმა უნდა გამოიყენოს პროტოკოლი კლასი ნომერი 4. როცა საგანში არავინ იმყოფება, სულისმის ბედონის მტვრევის ხმა და ეს ნორმალურად ითვლება. ობიექტის ქცევაში ნებისმიერი ცვლილება სასწრაფოდ უნდა შეატყობინონ უფროსობას. Ობიექტის ნომერი SCP-173. ობიექტის კლასი ევკლიდი. Საშიშროების დონე ძალიან აგრესიულია.